ნაციონალური მოძრაობის ოფისში ოზურგეთის რაიონული ორგანიზაციის თავმჯდომარემ და თავისუფალი ზონის წევრებმა ბრიფინგი გამართეს. ბრიფინგი ერთიანი ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარისა და თავისუფალი ზონის წევრის დაკავებას ეხმიანებოდა. სათავსი პრობლემა მოუგვარებელი შეუძლია გაიარონ ქალაქის ქუჩებში შენობაში ჯდომას ნაცვლად და ნახოთ თუ რა ამდენდა ჩვენ დავაშალოთ ამისთვის არის სამართალდამცავი უწყობები რომლებმაც რეალურად მოხდა ის რომ ჩვენ ჰქონდა მშვიდობიანი აქცია დაგეგმილი ჩავიარეთ ჭავჭავაძის ქუჩაზე და იქ ვაკრავდით სტიკერებს სადაც იყო ახალი გუბერნატორი გამოსახული შესაბამისი წარწერით ამაზე გამოიწვია გაღიზიანება როგორც გურიის გუბერნატორის თანამშრომლების ასევე ქალაქ მერის თანამშრომლებზე და ამის შედეგი იყო ის რომ ისინი მოცვიდნენ ფაქტიურად სპეცოპერაციას ხელმძღვანელობდნენ იქ რაღაცა აქციის დარბევის შემდეგ ამას მოყვა ჩვენი დაკავება და რაც ყველაზე ცუდი ფაქტი არის ის, რომ ამადა 5 საათის განმავლობაში მე და ჩემი მეგობარი ბესო ქათამაძე ვიყავით დაკავებული, რადგან ბატონი ღარიბაშვილი იმყოფებოდა გურიის ტერიტორიაზე და უნდათ ამ ადამიანებს რამენაირად რაღაცა დისკომფორტი არ შეექმნათ პრემიერისთვის. ამის გამო ჩვენ 5 საათის განმავლობაში დაგვაკავეთ.